ეწოდება ქალბატონი თამარის მხრიდან არის ჩვენი მისამართით მხოლოდ და მხოლოდ გაფანტული. ჩვენ პირადად მას არ უთქვამს, ჩვენთვის პირადად მას ასეთი სიტყვები. ასე რომ მოვუწოდებთ ქალბატონ თამარს. ქალბატონო თამარ, მობრძანდით პირადად დაასრულეთ თქვენი სიტყვები, რასაც ჩვენ ვიგებთ ტელევიზიებიდან, რომ აუცილებელია ეს პრობლემა მოგვარდეს და აუცილებელია გადაიდგას ნაბიჯები. თქვენ ამის სხვა შემთხვევაში გვრჩება შთაბეჭდილება, რომ ეს არის უბრალოდ ხალხის მოსატყუებლად გაკეთებული განცხადება, რადგან ჩვენამდე არ მოდის თქვენი მზაობა. თქვენ ჩვენ არ გვეუბნებით, რომ მზად ხართ. ასე რომ მობრძანდით, ჩვენ თქვენს კართან ვართ, თქვენ კარს არ გვიღებთ და ტელევიზიიდან ვიგებთ, რომ თურმე აუცილებლად უნდა გადავიდეთ დიალოგის რეჟიმში. მზად ვართ, ვაცხადებთ მზაობას. ჩვენი მიზანი არ არის აქ ჯდომა და აქ ბავშვებისთვის ყურადღების მოკლება იმის ხარჯზე, რომ აქ ვათენოთ და ვაღამოთ. ჩვენი მიზანი არის კონკრეტული მიზანი, კონკრეტული ნაბიჯები გადავდგათ, რომ მედიკამენტი გონივრულ ვადებში შემოვიტანოთ. ეს გონივრული ვადები იქნება 1 თვე, 2 თვე, 3 თვე, 4 თვე თუ 5 თვე. თავარია 2023 წლის ბიუჯეტში გაგეთვალისწინებინათ, ხომ? და რა ვადებზეა საუბარი და რა თვეებზეა საუბარი, რას მოითხოვს პროტოკოლი და გაიდლაინი, ეს ამას ჩვენ არ გედავებით. დღესვე და ხვალვე დაწყებას ჩვენ რა თქმა უნდა ვიცით, რომ გონივრული არ იქნება ბავშვებისთვის. ასე რომ გთხოვთ, დასრულდეს ეს გასროლილი ფრაზები და მობრძანდით ჩვენთან კომუნიკაციაზე. დედები გელოდებით, ჩვენი დრო და ის აკლდება ჩვენს შვილებს. თქვენ თავად აღნიშნეთ, ქალბატონო თამარ, რომ ბავშვები ისტრესებენ. დიახ, ბავშვები ისტრესებიან. ბავშვები ელოდებიან, ბავშვებისთვისაც ბუნდოვანია უკვე რა ხდება მათ გარშემო. დიახაც ისტრესებია და ველოდებით თქვენგან კომუნიკაციას.